ხალმა სადგურის საათს გახედა. მატარებლის გასვლას 5 წუთი აკლდა. გამცილებელმა კუპეში ჩემოდნის ატანა შესთავაზა. ხალმა უარი უთხრა. მატარებელი ძალიან ნელა დაიძრა. ქალი იდგა. არ განძრეულა. მატარებელმა თანდათან სვლას უმატა. და მისი ბოლო ვაგონი წერტილად იქცა. და გაქრა. კაცი არ მოვიდა. ხალმა ჩემოდანი აიღო და სადგურიდან გავიდა. იმ საღამოს კაცი სადგურში რომ მოსულიყო, ქართული კინოსა და თეატრის ისტორია სხვაგვარად დაიწერებოდა, სხვანაირი იქნებოდა. არავინ ისის როგორი, მაგრამ სხვანაირი. ეს ისე. საყვარელი ველოსიპედი გაყიდა და ზესტაფონი თბილისის მატარებელზე ბილეთი იყიდა. ფაღავა სტუდიაში გამოცდები ჯერ არ იყო დაწყებული, ამიტომ გადაწყვიტა სპექტაკლები ენახა. რუსთაველის თეატრში მივიდა. ფული არ ქონდა და კარისკაცს უთხრა: მარჯანიშვილი უნდა ნახო აუცილებლად, პირადად მაქვს მისთვის წერილი გადასაცემია. მარჯანიშვილის კაბინეტში რო შეიყვანეს, დაკეცილი სუფთა ფურცელი მიაწოდა ბატონ კოტეს. მან ჩახედა და თავის მოადგილეს უთხრა: ეს ბიჭი პირველ რიგში დამისვია. 15 წლის იყო და ამტკიცებდა 17-ის ვარო. 60-ზე გავიდა. მეორე დღეს თავისი გვარი სიაში რომ ვერ აღმოაჩინა, დაგიჟდა, გადაირია. და რამოდენიმე საათი ქუჩაში იდგა წვიმის ქვეშ გამძრელა. მერე აკაკი ფაღავას მოკრა თვალი. მივიდა მასთან და ფალცრემლიანმა სტუდიაში აყვანა სთხოვა. ცრემლმა გაჭრა, აიყვანეს.
ეს ქირა ვერ გადაიხადა და დიასახლისმა სახლიდან გააგდო. რამდენიმე დღე რეჟისორების ოთახში ცხოვრობდა მალულად. მერე მეხანძრეებმა აღმოაჩინეს და თეატრი დაატოვებინეს. უსახლკარო გაცივდა და სიცხე მაუწია. ახმეტელთან რეპეტიციის დროს რაღაც არ გამოუვიდა და რეჟისორის შენიშვნა დაიმსახურა. მერე ახმეტელმა გაიგო მიზეზი და თეატრში ცხოვრების უფლება მისცა. სეზონის ბოლომდე დარბაზის ზედა ლოჟაში ცხოვრობდა. ბატონო ზურაბ, ეხლა მე რო გითხრათ, რომ ბატონი სერგო ზაქარიაძე იყო დიდი მსახიობი, ეს ნიშნავს, რომ ფაქტურად არაფერი არ გზად. ეს ყველა მიცის. რა თქმა უნდა. რაიმე ახლის თქმა, ამ მხრივ ძალიან ძნელია. არადა ჩვენ მოვესწარით კიდევ ერთ ძალიან დიდ მსახიობს. მე პირადად ბედნიერება მქონდა, რომ მისი ხელმძღვანელობით მე მუშავა ძალიან მცირე პერიოდი. რუსთაველის თეატრში ფაქტიურად მოზარდ მაყურებელთა თეატრიდან მან გადამიყვანა. და სპექტაკლზე კიდე ერთ სპექტაკლზე მოხდა, აი რო პირდაპირ ვლოცულობდი ყველა რეპეტიციაზე, რომ როგორია რეპეტიციაზე მისვლად, სადაც გელოდებიან შენ, როგორც რეჟისორ სერგო ზაქარიაძე, გიორგი გეგეჭკორი, რამაშხეკვაძე და რა ვიცი, კარლო ზაგანდელიძე. ხვდები რომ სპექტაკლზე საუბრობ. დიდა სამანიშვილის დინა ცალზე ვამბობ. ეს ხო დამატებით ის იყო ასე ვთქვა. Basta, tavi da arrivare da, sassano cal, devo vedere cal, che lo vuoi? Io non lo vedo. E la vacca, cal si caldi, ne va a sar mas le dita. Ecco, vacca, ma sto che smetti a dire. Resta io te, resta. Resta io te. Allora, mamma scriva, ma fa, ti da di cari, e la morta. Tanto, che li coli sapete, come la sono da... Ehi, senta, sono sul capito. აი გიპერტროფირებული, აი უაღრესად, აი როგორ გითხრათ, აი ძალიან აღმატებით ხარისხში აყვანილი პასუხისგებლობის გრძნობა, სერგო. აი, ყველაფერს ერთნაირი პასუხისგებლობით იქნებოდა ეს პატარა თუ დიდი საქმე. აი, ყველაფერი თეატრში რო უნდა მომხდარიყო სპექტაკლისთვის და სპექტაკლის გამოსაშვებად და სპექტაკლის ხარისხისთვის, ეს გასაგებია. ეს საერთოდ კონდა იმ თაობას და ბატონ მიშას თუ ბატონ დოდო ალექსიძის მოწაფეს არ უნდა მიგვირდეს მე. არც მიგვირს, მაგრამ ბატონ სერგოს კონდა აი ყველა წვრილვანი არისო მისთვის. აი მაგალითად ელემენტარული რაღაც თათბირი მაგას შეკვრის რეჟისორებს რაღაც სათქმელო. არა, ის თათბირია მთავარია დედამიწაზე. თუ რამე ხდება აი იმ მომენტში ის არის მთავარი. ყველაფერს აი როგორც ნუ ჯარისკაც მამასავით იმიტომ რომ ეს დაკავშირებულია იმ საქმეანობასთან რომელზეც გიჟდებოდა და ამერიკონა ტანგლი ყველა ვა ტანგლი ყველა რუკანდა რაი
მიხელ თუმანიშვილი იხსენებდა, რომ რაღაც ტექნიკური რეპეტიცია ჰქონდა, მარტო ვიყავით პარტაში და რაღაცას უხსნიდიო და სერგომ რამდენჯერმე გააკეთა ჩვეულებრივათო და უცბად ერთ-ერთ გამოსვლაზეო დაიწყო ბოლომდე განცდა იმ პერსონაჟის ხასიათისა, რომელსაც თამაშობდა და მივხვდი, რომ რაღაცაში იყო საქმემდე, რომ შემოვტრიალდიო ლოჟაში სცენის მუშა იჭდა და უყურებდა. ანუ მას ისევე შეეძლო ერთი მაყურებლისთვის ეთამაშა, როგორც გადახსებული პარტერისთვის და აი ამასში გამოიხატებოდა სერგო ზაქარიაძის დიდი პროფესიონალიზმი. მოულოდნელობები არ უყვარდა. ძალიან მრავლდებოდა. მიხეილ თუმანიშვილი იხსენებდა ჭინჭრაქაში. მიუხედავად სერგო ზაქარიაძის ასეთი დიდი ავტორიტეტისა, რამაზ ჩხიკვაძე ისეთ სლებს, ისეთ იმპროვიზაციებს თავაზობდა, რომ ამისა მოეკლა იგი. არადა ჩამორჩენაც არ უნდოდა. და მაყურებელი საოცრების მოწმე ხდებოდა. სპექტაკლის შემდეგ თან რამაზ ლანძღავდა, თან ბედნიერი ამბობდა, რაები მომიწყო ბოშო ამ ბიჭმა დღეს, მაგრამ მაინც ვერ წამაქციაო. გიჟდებოდა, როდესაც მიაგნებდა როლის მარცვალს. ამბობდა, მარტო მსახიობი ამას ვერ შეძლებს. ზინაკვერენ ჩხილაძის და მისი დუეტი ანტიგონეში განუმეორებელი მოვლენა იყო. ამბობდა, ეს გოგო ინფარქტს დამმართებს. ვფიქრობ, ეს პატარა სცენა ამ სპექტაკლებს როგორ იტევდა, ამ მსახიობებს, ან თუნდაც მარტო სერგო ზაქარიაძე. Добрый день, Леван Николаевич. Разрешите пригласить вас и вашу дочь на автопрогулку по живописным окрестностям. Весьма сожалею, господа, но у меня сегодня гости. Надеюсь, своим присутствием вы украсите наш стол. Чё? Умоляю. Идите, работайте. Прошу. Могуся ჩვენ ერთად, ასე ვთქვათ, თამაში ფილმში, გია დანელიას არდაიზარდოში. Да, მე სულ ეკითხოდი, ბატონ სერგო, აი თქვენ ესე იგი, მე ვარ თავადიშვილი იშხნელი, პარუჩიკ იშხნელი ესე მერქვა მე იმ ფილმში, ხავს მანქანა ავტომობილი ერთ-ერთი პირველი, დავდივარ სოფელში, მიყვას თქვენი ქალიშვილი ფილმის მიხედვით და თქვენაც უპირატესობას ანიჭებთ ადამიანს, ვისთანაც ერთად ცუფრაზე ხართ და ასე ვთქვათ, ხიარულობთ და რაღაც ვითომ ექიმია და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ხო? და რას ნიშნავს ეს როგორ? და გაიგეო კაცო, он мой собутыльник,
და ეს მე ყველაფერს მირჩევნიო. ესე იგი ხედავ ზუსტად მოაქცია იმ ძირითადში, რაც შემდეგ ამ ფილმში ასე ვთქვათ წდება და მისთვისაც არის ძირფასი. თანამესუფრე, ეს იყო აი მისი გმირისთვის ყველაზე უფრო საინტერესო. მე ვიქნებოდი ასე 18-19 წლის მამაჩემთან ერთად წავედით ნიკოლ ოთქიფანიძის ხსოვნის საღამოზე ოპერის თეატრში. დარბაზი იყო გადაჭედილი, დიდი პატივი მიაგეს ისეთ პიროვნებას, როგორიც იყო ნიკოლ ოთქიფანიძე და რასაკვირველი მხატვრული ნაწილიც იყო. სპექტაკლის წამყვანმა და საღამოს წამყვანმა, აღარ მახსოვს ვინ იყო, გამოაცხადა საქართველოს სახალხო არტისტი სერგო ზახარიაძე. ტრაგედია უგბიროთ. ეს არის ნიკოლ ოთქიფანიძის ოთხრო. სცენის სიღრმიდან ფარდა შეირხა და გამოჩნდა სერგო ზახარიაძე. ყველა მონაწილე შემოდიოდა კულისებიდან. სცენის სიღრმიდან მოელაპარაკა სცენის მუშებს ბატონი სერგო. ყველაფერი გააკეთა იმისათვის, რომ დიდი მანძილი ყოფილიყო სანამ მოვიდოდა რამპაზე. რამპასთან და წამოვიდა სერგო. დარბაზში იყო გუგუნი, ხმაური, შარიშური, როგორც ხდება ხოლმე, მაგრამ რამდენ ნაბიჯსაც გადადგავდა, ყოველთვის სიჩუმე ისადგურებდა სცენას. წამოვიდა, მოვიდა რამპასთან, დადგა და დაიწყო კითხვა. როდესაც მივიდა იმ ადგილამდე, რომ მეზობელს ქალმა თქვა, რომ დედა, რაღაც ჩემს ეზოში ჩამოიხჭო თავი, ასე თარდება, შეიძლება მე ტექსტი ზუსტად ვერა ვთქვა, და დაამთავრა კითხვა სერგო ზახარიაძე. დაამთავრა კითხვა და აბსოლუტური სიჩუმე დარბაზში. აბსოლუტური სიჩუმე დარბაზში. არავითარი ჩქავი. პაუზა, არც ტაში, არც არაფერი. რაღაცა პატარა გაელვება და უცებ თითქოს ყუმბარა გასყდა, კინაღამ დაინგრა ოპერის თეატრი. ეს იყო ისეთი რამ, არც მანამდე, არც შემდგომ მე ასეთი სასწაული არ მინახავს. ასეთი ზემოქმედება მსახიობის და დარბაზზე. ეს იყო ისეთი რამ, რომელიც არასოდეს არავის არ დაავიწყდება ყოველ შემთხვევაში მე. აი თუ შეიძლება ითქვას, ვინ იყო დიდი არტისტი ცხოვრებაში, ეს იყო სერგო ზახარიაძე. მამა წამოიჭერა, გადაიღბინა ესო, ვერახში მოხდა, გამომიცხარი ზოვდა, ახსნა, ავითა ხესე, მოავა მაგრა თოქს, მოსინჩა მეორე თავი, კისერზე თუ მომიჭერსო და... სტადიონზე გამოაცხადეს ერთხელ ჯარისკაცის მამა ესწრება ფეხბურთს და სტადიონი ფეხზე დადგა. პოლონეთში გასტროლების დროს ოსვენციმ გამოვლილმა ქალბატონმა უთხრა: მახსოვს, თქვენ გადამარჩინეთ სიკვდილს. სოფლიო მოიარა და აქ შეჩერდა ერთი წამით. სამუდამოდ რომ დარჩენილიყო ვერა ბერძენიშვილის და სერგო ზაქარიაძის გენია.
ты что здесь бродишь? Да. Я здесь гуляю. Вот еще. А потом отсюда погуляй туда. Да ну у тебя. Мое дело. Тес. Ее? Отец! Мен? Ты! Может, на дому ехать? А? Ехать на дому? Решай скорее! Ну, решай! Нет! Ах ты, в Демидово, понимаешь? Ну! Документ нет. Опять про эти документы. Да плюнь эти в мозг, ну что ты как маленький? Вот. Документ. Ну что же? А ты лезь скорее, пока не чистил. Быстро лезь, ну! Батя! Ჩვენ მივიდოდით გერმანიაში გასროლებზე მატარებლით და მოსკოვიდან მატარებლით ბერლინამდე და უნდა გავგიარა ეს რა ქვია საზღვარი ბრესტის საზღვარი და ამ დროს თითოეულ ვაგონში ამოდიოდა მესაზღვრე სამხედროები ამოდიოდნენ საბუთებისა და გასასიჯად საბუთების კონტროლში გასატარებლად. ეტყობა ინფორმაცია მივიდა, რომ ამ ადარებლის მოდიოდა ბატონი სერგო, რომელსაც უკვე ჯარისკაცის მომაკონდა და ნათამაშები. თუ არ ცნები, მეხუთე ვაგონში იყო ბატონი სერგო. ამ მესაზღვრეებმა თავიანთი პოსტები მიატოვეს და იმის ნაცვლად, რომ თავის ვაგონებში ასრულიყვნენ და ჩაეტარებინათ ეს კონტროლი, ყველა მისვიდა მეხუთე ვაგონში, ამოვიდა ის დაახლოებით 10-20 სამხედრო და კითხულობდა, სად არის ჯარისკაცი მამა, სად არის ბატონი სერგო და აი ესე ავტოგრაფები და სულ დაავიწყდათ ეს კონტროლი და ყველაფერი ისე გავიარეთ საზღვარი. საკმაოდ რთული და წინააღმდეგობრივი გზა გაიარეს ფილმის ავტორმა, რეჟისორმა და თვითონ მსახიობმა. რადგან შეიქმნა ძალიან ესეთი სიტუაცია და მათ ჰქონდათ ეს წინააღმდეგობები, ჯერ სცენართან დაკავშირებით, შემდეგ წინააღმდეგობები შეხვდა თვითონ რეჟისორს იმის გამო, რომ მაშინ კინოსტუდიაში არსებობდა ესეთი სამხატვრო საბჭო, რომლებიც წინააღმდეგი იყვნენ, რომ მთავარი როლი შეესრულებია სერგო ზაქარიაძეს. და საკმაოდ ესეთი ბრძოლა დაჭირდათ მართლაც სცენარის ავტორს და ფილმის რეჟისორს, რომ როგორმე გაეტანათ ის, რომ ეს როლი შეესრულებინა სერგო ზაქარიაძეს. თუ დავაკვირდებით, ეს უფრო ჯარისკაცის ისტორია და ამ ჯარისკაცის პროტოტიპი თვითონ არის მამა, სულიკო ჟღენტი, რომელიც თავად იყო ომის მონაწილე, მაგრამ ერთ-ერთი ისეთი მთავარი პროტოტიპია გახდათ ბაბუა ჩემი, სულიკო ჟღენტის მამა და დედა. როდესაც მამა დაიჭრა ფრონტზე, მძიმედ დაიჭრა, მშობლებმა გადაწყვიტეს, რომ ენახათ შვილი და ამისთვის გაიარეს ძალიან რთული, საკმაოდ რთული გზა. ჰეი! Освисту! Подожди! Асистру! Асистру! Тойфель! ითვლებოდა, რომ რუსული საბჭოთა კინო
აი ომის თემაზე შექმნილი ფილმებით იყო ერთ-ერთი მოწინავე. და არსებობდა საკუთარი ესეთი უნდობლობა კინოსტუდიის მიმართ, საქართველოს ქართული კინოს მიმართ და ასევე კინოსტუდია ქართულ ფილმშიც დარწმუნებულნი იყვნენ, რომ სცენარის ავტორი, რეჟისორი და თვითონ სახიობი სერგო ზაქარიაძეს ვერ შეეჭიდებოდნენ აი ასეთ მასშტაბურ თემას. ისინი ვერ დაძლევდნენ აი ესეთ გლობალური მასშტაბის ომის თემას. ფილმმა მართლაც მოიპოვა საერთაშორისო აღიარება და ეს გმირი თვითონ იქცას გაზოგადებულ ქართულ ეროვნულ გმირად და არა მარტო ეროვნულ, ამ ზოგად ეროვნულ, ეს არის ზოგად საკაცოფრიო სახე, რომელიც სერგო ზაქარიაძემ შექმნა. სცენაზე სოფი ლორენი ავიდა. ფილუმენა მარტურანოს როლის შესრულებისთვის ქალის მთავარი პრიზი აიღო. მერე კაცის საუკეთესო როლის შემსრულებელი გამოაცხადეს. დარბაზი გადაირია. ტაშის გრიალში სერგო ზაქარიაძე ადიოდა სცენაზე. ჯარისკაცის მამა ჯილდოს იღებდა იმ გზისთვის, რომელიც გაიარა, იმ სიყვარულისთვის, რომელიც ატარა, იმ სიკეთისთვის, რომელიც დატოვა, იმ ვაზისთვის, რომელსაც მოუარა, და იმ ღვინისთვის, რომელიც დაწურა. Shall I fall?